მე ვარ თედო დავითაძე, 7 წლის. სწავლობ სკოლა ნერგებში. ჩემი საყვარელი საქმე ფეხბურთის თამაში. უკვე 1 წელია ვთამაშობ ჯორჯიაში. ჩემი მწვრთნელია ვასო მასწავლებელი. ის არის მეგობრული და სერიოზული. მე ვარ მარჯვენა თავდასხმელი. მე ვიყავი მეკარე და ახლა შევიცვალე პოზიცია. იმიტომ შევიცვალე, რომ გოლების გატანა მომინდა. თამაშობ კარგად და შემიძლია ბევრი გოლის გატანა. ჩემ კარიერაში მაქვს გატანილი 80 გოლი. ერთი გოლი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. მე მარჯვენა ფლანგზე ვიყავი და იქიდან მემარცხენე ფლანგზე ჩამიწოდეს, ავაგდე და დავარტყე. მეკარე გადახტა, მაგრამ ისე კარგად დავარტყი, რომ ვერ აიღო. მე ყველაზე კარგადი გამომდის მატაობა. გამოსასწორებელი მაქვს ძლიერი დარტყმა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ნეიმარი. საყვარელი გუნდია ბრაზილიის ნაკრები. საქართველოს ნაკრებში მინდა ვითამაშო 22 ნომრით. 6 წლის რო ვიყავი, მაშინ გადავწყვიტე ფეხბურთელობა. იქამდე მინდოდა კალათბურთელობა. მე ვაპირებ ფეხბურთი ვითამაშო 40 წლამდე. მერე გავხტები პოლიციელი. მე ძალიან მიყვარს ჩემი სკოლა. მყავს კარგი კლასელები და კარგი მასწავლებლები. ჩემ კლასში ყველაზე ღიარულია გაბრიელ აბულაძე. ყველაზე ტკვიანია ემილი ღორჯომელაძე. ყველაზე ცელქია ნიკოლოზ დავითაძე. ყველაზე მშვიდია ნიკოლოზ გორგოშაძე. მე ვარ ყველაზე გახარებული და სიმპათიური. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ არ მინდა. იმიტომ არ მინდა, რომ მე რო ფეხბურთს ვითამაშებ, ის სხვა თამაშს მომთხოვს. ცოლს რო მოვიყვან, ვიქნები 20 წლის. შვილებს დავარქმევ გიორგის და მარიამის. ჩემ ცოლს დავარქმევ ნინის. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია მარიამ ხოზრევანიც. იმიტომ რომ კარგად მექცევა, თბილია და მხიარულია. სახლში ცხოვრობ მე, ჩემი და ჩემი ძმა და დედიკო და მამა. კიდე მინდა მყავდეს ერთი და და ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 9 წლის და ქვია თემუ. ის არის ჭკვიანი, კეთილი და ცნობისმოყვარე. ჩემი აზრით, თემო რო გაიზრდება, გამოვა მეხანძრი. ჩემი და არის 5 წლის და ქვია ანაბელი. ანაბელი არის პრანჭია, მხიარული და მე და ჩემ ძმას ყველაფერს გვისრულებს. ის ალბათ გამოვა ბალერინა. მამიკო არის მშრომელი, ვაჟკაცი, უშიშარი. საერთოდ არაფრის არ ეშინია. დედიკო არის პრანჭია, ლამაზი და სულ მეხუტება. მე ვარ ჩემი დედიკოს და მამიკოს საჩუქარი. მეც მიყვარს, რომ საჩუქრებს ჩუქნიან. თოლის ბაბუა სულ მოაქვს საჩუქრები. შარშან მაგალითად მომიტანა ბურთი. წელს მინდა მომიტანოს კალათბურთის ფორმა. ჩემი აზრით, თოვლის ბაბუა არის 31 წლის. მისი ნამდვილი სახელია შოთა. ჯადოს ნუ ჯოხი რო გქონდეს, გავაჩენდი ნამდვილ მანქანას. 41 წლის რომ გავხტები, ვიყიდი ცისფერ ლამბორჯინს. სამოგზაუროდ მინდა წავიდე ბაკურიანში და იტალიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა კითხვა: ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი ჩემ ძმასთან ერთად. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ კითხვას: რომელ სუპერძალა უნდა რომ ჰქონდეს? მაგალითად, მე მინდა მქონდეს სისწრაფის სუპერძალა. ბედნიერება არის დედიკოსთან ჩახუტება და ფეხბურთის თამაში. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.